დანის ეკლესია არ ყოფილა ის, ძალიან კარგია რო ახსენეთ, ის იყო შენობა, რომელიც ეკუთვნოდა ეკლესიისგან, ერთწუთი, ის იყო ერთწუთი, ერთწუთი. ის იყო ეკლესიიდან განკვეთილი ერეტიკოსი მოძალადე, თვითმარქვია ეგრეთ წოდებული მღვდელის ადგილსამყოფელი, რომელმაც ისევ ხალხისგან აგროვებული ფული და მოპარული და მოტყუებული დააშენა ის შენობა, რომელსაც არაფერი საერთო ეკლესიასთან არ ქონდა და მართლმადიდებლობასთან არ ქონდა, და გარდა ამისა ის იყო მოძალადე, რომელიც ხალხ თავში ჯურებს უწამდა და კიდე გაბრუებული ყავდა რამოდენიმე ასეული ადამიანი, და ეს იქცა მოძალადეთა სექტა. ამის შედარება როგორ შეიძლება უწინარად კლუბში მოცეკავე ადამიანები სალოცავი ხო იყო ბატონო გიორგი? ბატონობაში ძალიან გთხოვთ, არა ბატონობაში არ შეიძლება შეესვა ადამიანები სალოცავი სექტა, ისიც იყო რა ქვია კორეში რო იყო და 40 ადამიანი რო დაწვეს, ანუ სექტა, ძალადობრივი სექტა ყველას ვერ აბსოლუტად ვერ შეადარებ ჩოულებრივ ეკლესიას, და ეს რო კრეხელობა არის ხა, ეს რო იცოდეთ. ამიტომ ვინც ამ პროპაგანდას აგორებს ძალიან კარგია რომ ეს ახსენეთ, ხო? აი ეს არის სწორედ განსხვავება, ის ადამიანები არიან სწორედ აი იმ მოძალადე სექტანტების მსგავს, და ჩვენ ყველანი ჯანსაღი საზოგადოება უნდა ვიყოთ იმ ახალგაზრდების გვერდით, რომელსაც უნდა შვიდი ნორმალური ცხოვრება და ერთმანეთის პატივისცემა და სიყვარული, და კიდევ გარდა ამისა მინდა გითხრათ, ეს არის სწორედ აი ეს პროპაგანდა, რაც ახლა ხდება. არის იმ ხელისუფლების პროპაგანდა, რომელიც ფილობს საზოგადოება ერთმანეთს დააპირისპიროს, აი რაც გააკეთეს ასევე ბუში. როდესაც უნდა და თუ საზოგადოების ერთი ჯგუფი მეორე ჯგუფს დააპირისპიროს.